გორში უბედურის შემთხვევა ვერ ხვების დასახლებაში იმ დროს მოხდა, როდესაც BMW-ს მარკის ავტომობილი გზის სავალ ნაწილზე მოძრაობდა. ავტომობილს ცეცხლი გაუჩნდა, სამაშველო სამსახური ადგილზე დროულად გამოცხადდა და ცეცხლის ჩაქრობაც დროულად მოხდა. შემთხვევა მსხვერპლის და დაშავებულების გარეშე დასრულდა. მოვდიოდი ქვემოდანა, დავინახე პაჟარი იყო, წამოველი დავდექი და უყურებდი მეც ცეცხლი წაეკი და შოფერი გადმოხდა და გაიქცა.